ხატია, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. გუშინ თქვენ არ ჩანდით პრეზენტაციაზე, რომელიც გამართა ორმა ლიდერმა და სხვა ბევრმა ახალმა სახემ, მაგრამ გიგულისხმოთ უნდა თქვენ ამ გაერთიანებაში. საღამოშვიდობის დიანა, პირველ რიგში წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, ყველა პროდესალურ პარტიას, ყველა იმ ადამიანს, რომელიც ფიქრობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების შეცვლა და საერთოდ თვისობრივად ახალ დემოკრატიის ხარისხზე გადასვლა, რა თქმა უნდა, წარმატებები ნიკასაც და თუ ასე ვთქვათ, რაღაცა დროში კალენდარულ გეგმაზე ვსაუბრობთ, მე არაერთხელ მithქვავს თქვენთვის, რომ და რა ვიცი თქვენი კოლეგებისთვის, რომ საუბარი იყო, საუბარი შედგა რამდენჯერმე, ბოლო ჩვენი საუბარი შედგა პარტიის პრეზენტაციამდე რამოდენიმე დღით, თვალსები 2 დღით ადრე ეს იყო და მაშინ შევთანხმდით, რომ რაღაც ასე ვთქვათ, საუბარი გაგრძელდებოდა და გაგრძელდება ალბათ ისევე, როგორც მე ძალიან ბევრ ადამიანთან ვსაუბრობ და ნიკასთანაც არ მიჭირს საუბარი. ამიტომ თუ რამე გადაწყვეტილება იქნება ჩემი მხრიდან მიღებული, რა თქმა უნდა, თქვენ პირველი გაიგებთ და თქვენი კოლეგები. ამ ეტაპზე ესეთი გადაწყვეტილება ჯერ არ არის. კი ბატონო, მაგრამ რაზე იქნება ეს დამოკიდებული? არა, იცით, მე არაერთხელ ასევე მithქვავს და ვფიქრობ, რომ ეს ნაკლებად აინტერესებთ ახლა ჩვენს ვთქვათ იმ ადამიანებს, ვინც გვისმენს, წინასაარჩევნო ძალიან სერიოზული მოლოდინები აქვს ჩვენ ამომრჩევლოს და მე ვფიქრობ, რომ და გავიმეორებ ჩემ ნათქვამს, რომ ეს არის დამოკიდებული მართლაც დამოკიდებული უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანის ერთობა პირველ რიგში სინერგიაზე, დამოკიდებული უნდა იყოს ასე ვთქვათ რაღაცა იდეების თანხმდრაზე, დამოკიდებულება უნდა იყოს ასევე ყველას მიმართ პარტნიორული, თანასწორული და ძალიან ბევრ რამეზე, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის მომენტი, ასევე დამოკიდებულება ჩვენი როგორ იქნება ხალხის ინტერესი ასახული საჯარო პოლიტიკაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ კიდევ ვიმეორებ, მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი მათი რაღაც ერთიანობა და სინერგია შედგა, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან გულშემატკივრობ და ამის ასე ვთქვათ ეს მოლაპარაკებები ძალიან დიდი ხანი მიდიოდა, ნიკა გვარამია ცალკე ასე ვთქვათ თავის პლატფორმაზე ფიქრობდა, მელია ცალკე ფიქრობდა თავის პლატფორმაზე, ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაც ეს გაერთიანებამ შესაძლებელია მოიტანოს კონკრეტულად საარჩევნო შედეგი, თუმცა ესეც რა თქმა უნდა დამოკიდებული იქნება ადამიანების მუშაობაზე, შინაარსზე პირველ რიგში და დამოკიდებული იქნება თქვათ შიდაპარტიულ დემოკრატიაზე, ამიტომ წარმატებები და რაც შეეხება ახლა მომავალში როგორ იქნება, როგორც გითხარით, აუცილებლად კონკრეტულად საზოგადოება გაიგებს რაღაც ასე ვთქვათ კონფიგურაციაზე ან გადანაცვლებაზე. ამ წუთას ესეთი გადაწყვეტილება ნამდვილად არ არის. კი ბატონო, რა სიტყვით აი ამ გამოხმაურებაზე, რომელიც არის ძირითადად, რომ ესენი არ არიან ახლები რეალურად, ქართული ოცნება არის აქტიური განსაკუთრებით ამ პერიოდში. ხო, ქართული ოცნება ახალი თვითონ, ანუ კი ბატონო. ფაქტია, რომ ოღონდ არც ამბობენ ახლები ვართო. ხო, ამას რა ჭირდება ახლა მე სხვანაირად დავსვავდი ამ კითხვას ხალხთან დიანა, ანუ პირველ რიგში ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს ძალიან ბევრი პრობლემა. და ჩვენი მოქალაქეების დიდი ნაწილი თვლის იმას, რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. მაგალითად, პრობლემა დღეს ვისაუბრებთ და სხვა შორის მიპასუხა მთელმა ქართულმა ოცნებამ, ეს ეხება სასამართლოს თემას და თქვენს ტელევიზიაში გასული სიუჟეტი მინდა გავახსენოთ ჩვენს მოქალაქეებს. ეს სიუჟეტი იყო შემდეგი, როგორ მდიდრდებიან კონკრეტული მოსამართლეები. წარმოუდგენელია ამხელა რაოდენობის ქონების და ამხელა სასახლეების წამოჭიმვა, როდესაც, რა ვიცი, რაღაც საჯარო მოხელის ხელფასზე ხარ, ხო? ესეთი რაღაც არ შეიძლება. იგივე თქვენს ტელევიზიაში გავიდა სიუჟეტი ეკონომიკის მინისტრის მოადგილეზე, ბატონ მიქაუტაძეზე, რომელმაც მართლაც რამოდენიმე მილიონიანი ქონება დააგროვა, შემდეგ გააგდეს ეს ადამიანი, მაგრამ საგამოძიებო მოქმედებები მის წინააღმდეგ არ დაწყებულა. სასამართლო სისტემა არის წარმოუდგენლად მძიმე დღეში და მე შევთავაზე დღეს ისევე როგორც ოპოზიციას, ასევე ასე ვთქვათ ქართულ ოცნებას, რომ პირველ რიგში რაც უნდა დაიწყოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც სასამართლო სისტემას აკონტროლებს და უბრალოდ კოორდინაციას აკეთებს, იმიტომ რომ ბატონმა მიქაუტაძემ დაადასტუროს თუ უბრალოდ მოსამართლემ დაადასტუროს თუ საიდან აქვს რამდენი ქონება,
ეს უნდა გაიაროს ყველა თქვათ კორუფციის წინააღმდეგ და კეთილსინდისიერების ტესტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ წარმომავლობა ამ ქონების დაადგინოთ. ეხლა ამაზე პასუხობენ მთელი დღის განმავლობაში, თქვენ წაიკითხეთ მათი გამოხმაურებები, რომ თურმე ამ კეთილსინდისიერების ტესტის გავლა, რომელიც 3 ეტაპად შედგება და მე დღეს მქონდა ამაზე საუბარი, ეს არის პირველი ეტაპი, ეს არის ქონების წარმომავლობის დამტკიცება, მათი და მათი ოჯახის წევრების, მეორე ეს არის პროფესიონალიზმი, რაც გულისხმობს თქვათ იმ უნარჩვევებს, რომელიც აუცილებელია რომ ქონდეს მოსამართლეს, ან იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრს და მესამე ეს არის ორგანიზებულ დანაშაულთან კავშირი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა ამაზე პასუხობა რომ რაღაც ადეიშვილმა უნდა ჩაატაროს და თითქოს ადეიშვილის მოადგილეებმა, რაც არის სრულიად სერიოზული დემაგოგია, იმიტომ რომ მსგავსი მიდგომა არა მხოლოდ უკრაინაში ან მოლდოვაში გახორციელებულა, დავანებოთ თავი უკრაინას და მოლდოვას, მსგავსი მიდგომა იყო ბალკანეთის ქვეყნებში. მიდგომასაც რომ დავანებოთ თავი, კორუფცია მიაღწია ძალიან სერიოზულ მასშტაბებს. მეორე პრობლემა, რომელიც აწუხებს, ბევრი აწუხებს, მაგრამ აწუხებს ის, რომ როგორი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ალტერნატივა და რას შესთავაზებენ თუნდაც ოპოზიციური პარტიები, თუნდაც ადამიანები, ვისაც აქვთ ხელისუფლებაში მოსვლის სურვილი, როგორ მოაგვარებენ ადამიანების პრობლემას. ეხლა ჩვენ გვყავს და მე მყავს პირადად დაბარებული საგარეო საქმეთა მინისტრი ინტერპელაციაზე, რომელიც ჯერჯერობით არ მოსულა. ჩვენ ვიმუშაობთ არასამთავრობო სექტორთან ერთად და ეს ინტერპელაცია ეხება მათ შორის ჩვენს ემიგრანტებთან დამოკიდებულებას. მათ აქვს თუ არა უფლება საბოლოოდ, რომ სახელმწიფო მათ უთხრას, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. აი, როდესაც მაგალითად გამოგონილ რაღაც პროპაგანდაზე საუბრობს ქართული ოცნება, ხო, ქალბატონ დიანა, ის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც აქვს ეს LGBT პროპაგანდა, ყველაზე მეტ ისინი საუბრობენ და ეხლა როგორც ჩანს, მიხვდნენ, რომ რაღაც ძალიან სერიოზულ ხაფანგში გაებდნენ თვითონვე. ანუ არც ერთი ის პრობლემა, რომელიც აწუხებს ჩვენს ემიგრანტებს, წამოწეული არ არის და მე მართლა მაინტერესებს მათ დაუსვა კითხვა, რატომ მისცემენ თუ არა საბოლოოდ ხმის უფლებას. ის პრობლემა, როდესაც კი ბატონო, ისინი ემიგრანტებთან დაკავშირებით ხატია, აი აქ რაღაცნაირი მოჯადოებული წრეა ამ ემიგრანტებთან დაკავშირებით, ხელისუფლება და ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია საგარეოდან ელოდება ვთქვათ ცნობას საგარეოში ვთქვათ ნახეთ იქ კონკრეტულად სადღაც დედაქალაქებში საელჩოებშია უბნები, რითაც ვერიფარება იმ რაოდენობის ემიგრაცია ვთქვათ რაც ყავს საქართველოს ქვეყნის გარეთ და მოკეთ ამ ჩიხური ვითარება კონკრეტული შეთავაზება ამასთან დაკავშირებით ქალბატონ დიანა, მე ვიცი, მე უსმინე თქვენთან ინტერვიუს, ბატონი კალანდარიშვილის ინტერვიუ იყო, ასევე მე უსმენ ქართული ოცნებას ზუსტად როგორც ხელსიშვერენ ერთმანეთს ბიუროკრატიის ძალიან ჩოული ხერხია და ეს ჩოული ხერხი ბიუროკრატიის არის როგორი რომ მე არაფერში დამნაშავე არა ვარ, აი ის არის დამნაშავე. ხო, საგარეო საქმეთა მინისტრი რაც მოვა, მას შემდეგ, ანუ კონკრეტულად წარმოგვიდგენს იმ გეგმას, როგორ შეიძლება რომ ემიგრანტები, ვინც წასულები არიან, მივჩეს ჩვენ ჩართულობის საშუალება, ამის შემდეგ თუ რაიმე პრობლემატური აქვს, გააკეთონ კომისია საქართველოს პარლამენტში, ამ კომისიაში შევიდნენ ოპოზიციური პარტიები, მე სხვა შორის ინტერპელაციის კითხვაზე, როდესაც მუშაობდით და ამ თემაზე არასამთავრობო სექტორთან ვთქვათ, რამოდენიმე ჩვენ კოორდინაცია გქონდა რამოდენიმე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთან, ვინც მუშაობს ამ თემაზე და საარჩევნო საკითხებზე და მათთან კონსულტაციების შემდეგ მოხდა ამ ინტერპელაციაზე მინისტრის დაბარება. ეს ამ კომისიაში შევიდეს, რა ვიცი, ყველა თავიდან ბოლომდე ეს რა ქვია, არასამთავრობო სექტორი, ქართული ოცნება, ოპოზიციური პარტიები, საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, CSKO-ს წარმომადგენლები და ერთხელ და სამუდამოდ გადავწყვიტოთ ეს პრობლემა, ხო? ანუ მე ვფიქრობ, რომ ამაში რაღაცა პოლიტიკური ნება რო იყოს, სირთულე არაფერი არ არის. მეორე უმძიმესი და მესამე და რა ვიცი, ყველა სახის პრობლემებია ქვეყანაში და ეს აინტერესებს ხალხს, როგორ უნდა გადაწყდეს და არ მგონია, რომ ამაზე ქართული ოცნება ფიქრობს. ეხლა კიდევ მივდივარ რაღაც პროპაგანდაზე რო საუბრობენ, მაგალითად მე რამოდენიმე დღის წინ ვახსენე საქართველოს პარლამენტში დღემდე არ არის დასრულებული და ანუ სრულყოფილებაზეც არ არის საუბარი სტრატეგიაზე თუ როგორი უნდა იყოს ფემიციდის წინააღმდეგ სახელმწიფო სტრატეგია, რომ აი მართლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქალებს კლავენ, ხო? იგივე ბავშვების მიმართ ძალადობა უამრავი პრობლემაა და როდესაც ჩვენ ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ, ხო? ანუ საბოლოო ჯამში უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ყველა ადამიანის პრობლემაც, საკუთრების უფლებაც, ადამიანის უფლებები უნდა დაიცვას სასამართლომ და სწორედ დღეს
ეს, ამიტომ შემოვიტანეთ კიდევ ეს თემა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული ზეწოლა უნდა განხორციელდეს მათ შორის საქართველოს ხელისუფლებაზე და მე არ მესმის უბრალოდ იმ ოპოზიციური პარტიების, რომლებიც ამბობენ, რომ ვეტინგის გარდა ან კეთილსინდისიერებით ან ესეთი კონკურსის გარდა სხვა რაიმე ხერხი აქვთ მათ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოდან განთავისუფლდეს კლანი, როგორ წარმოუდგენიათ, არ არსებობს სხვა საერთოდ არც ერთი იარაღი ინსტრუმენტი ამისი არ არსებობს. ეხლა თუ მართლა ვიღაც მოვა ხელისუფლებაში და ნაჯახით დაიწყებს მათ შეხვას, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მე ამას არ ვეთანხმები. მე ვეთანხმები იმას, რომ ეს კომისია იყოს, რა ვიცი, აგებული თავიდან ბოლომდე, მათ შორის საქართველოს პარლამენტში მიღებული გადაწყვეტილებების შედეგად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის პრობლემები, რომელიც აინტერესებთ ამ ადამიანებს, ჩვენს მოქალაქეებს და ვფიქრობ, რომ ყველაზე ნაკლებ ყურადღებას იმას უთმობენ, ალბათ როგორი იქნება პოლიტიკური კონფიგურაცია და პოლიტიკური კონფიგურაციის შედეგად, მაგრამ ნახეთ ხატია პოლიტიკურ კონფიგურაციასაც აქვს თავისი ადგილი და მნიშვნელობა. მე გადაცემის დასაწყისში ვახსენე იაგო კაჭკაჭიშვილი, მისი ინტერვიუ IPN-ისთვის მიცემული, სადაც კი მეც ნამდვილად, სადაც ამბობს, რომ ოპოზიციურ პატარა პარტიებს აქვთ არაადეკვატური თვითშეფასება და ვერაცნობიერებენ, რომ არჩევნებში მონაწილეობით ხელს უწყობენ ქართული ოცნების ხელისუფლებაში დარჩენას. ეს საუბარია პარტიებზე, რომლებსაც თქვათ შეიძლება ქონდეთ 1%-ზე მეტი, რაც საკმარისია დაფინანსების მისაღებად, ესეც როგორც ხაფანგი, როგორც პრობლემა და 5%-ზე ნაკლები, ანუ არასაკმარისი ბარიერის გადასალახად, შესაბამისად ამ გაუნაწილებელი მანდატებით ისარგებლებს ისევ ხელისუფლება. ამიტომაც რა ტიპის გაერთიანება იქნება, როგორი რამხელა, ამას აქვს თავისი მნიშვნელობა, ვინსად დალაგდება. მინდა ისევ თავის თავ თემას დაუბრუნდე. თქვენ ამ პარტიაზე, ამ ახალზე, სადაც ჰიპოთეტურად, თქვათ, დიდი ალბათობით იქნებით თქვენც და ეს გამოჩნდება ყრილობაზე, თქვათ, თავად სააკაშვილი ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის კლონია და ბევრისთვის არის რაღაც ახალი ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობის დასაყრდენი, განაყოფი, არ ვიცი, ხელოვნური დაყოფის შედეგად მიღებული პოლიტიკური პარტია. აი რა იქნება მთავარი, რაზე გადის ახლა ნაციონალური მოძრაობისგან განმასხვავებელი ხაზი? არა, ქალტუნდიანა, მე ხა ბატონიაგოს ძალიან დიდ პატივს ვცემ და რა თქმა უნდა, ხა ვიზიარებ სრულად იმ მოსაზრებას, რომ ნებისმიერი პარტია, რომელიც ვერ გადალახავს ბარიერს და ეს პარტია ავტომატურად მერე იყოფა ხმები, ხო? ანუ ეს ვთქვათ, ყველაზე პირველ ადგილას ვინც გავა, მიდის იქ მანდატები და შემდეგ უკვე მეორე ადგილზე ვინც გავა. ანუ ეს ჩვეულებრივად ძალიან ცუდი ხაფანგია, ასევე ისევე როგორც ვთქვათ, ბარიერთან დაკავშირებული ეს როგორც გითხრათ, ცვლილებები, რომელიც შემოტანილი იყო, შემდეგ რაღაც ქართულმა ოცნებამ დაამუხრუჭა ეს ყველაფერი, ამიტომ კი ეს სრულად გასაზიარებელია, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, კი, ნამდვილად. მაგრამ რაც შეეხება შინაარსობრივ მომენტს, ეხლა ალბათ შინაარსზე კონკრეტულად ვთქვათ, ახალი პარტიის წარმომადგენლებს უნდა კითხოს და ლიდერებს, ვთქვათ, შინაარსი რას ხედავენ განსხვავებებს, ეხლა მე არ ვარ ჯერჯერობით არც ერთი კონკრეტული პლატფორმის წარმომადგენელი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაარსზე ვიყოთ ორიენტირებული, კი, ნამდვილად და შინაარსზე იყოს ორიენტირებული. თქვენი მხრიდან რაზე არის თქვენი ხაზები წითელი და ლურჯის? მე ამაში ვხედავ ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, როგორც გითხრათ, მნიშვნელობას. ეხლა მე არ შემიძლია მკითხაობა კონკრეტულად ნამდვილად და არც სოციოლოგი არ ვარ, არც სტატისტიკაში ეხლა რაღაცა რთულია ამაზე საუბარი ნამდვილად, მაგრამ თავარი არის ერთი, რომ ვინც დაარწმუნებს და ვინც მოახერხებს ამორჩევლის დარწმუნებას, ნამდვილად ეს პოლიტიკური პარტიები შეძლებენ კონკრეტული ხმების წამოღებას. წმენა არის პირველ რიგში აუცილებელი და იმ ფრუსტრაციის და ნიჰილიზმის გადატეხვა, რომელიც არის საზოგადოებაში. სხვა შორის მე პირადად მე ხა თქვენს რამოდენიმე დღის წინ თქვენს ეთერში ვსაუბრობდი, მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, არ ვარ ნამდვილად პესიმისტურად განწყობილი. პირველ რიგში ის იმიტომ რომ ქართული ოცნება რა თქმა უნდა დემაგოგიურად საუბრობს იმაზე რომ რაღაც ყველაფერი კარგად აქვს და საკონსტიტუციო უმრავლესობისთვის იბრძვიან, მაგრამ ეს ხო ესე არ არის. ჩვენ ხო ხედავთ რომ ძალიან ბევრი პრობლემები აქვს თვითონ შიგნით. ჩვენ ხედავთ რომ აქვს დაპირისპირება.
ჩვენ ხედავთ რომ პრაქტიკულად კვირა გავიდა ისე რომ ჯანდაცვის მინისტრის შემცვლელი ვერ იპოვეს და შიდა დაპირისპირებები იყო და მერე ბიძინა ივანიშვილთან შეუთანხმებლობები იყო. ფაქტია რომ ძალიან სერიოზული კორუფციის პრობლემა აქვს, რომელსაც ასევე კლანური დაპირისპირება მოსდევს და გასაგებია ეხა იქ რამდენიმე კლანია. ამიტომ მე ვერ ვხედავ რომ ქართული ოცნება არის ძალიან მონოლითური. კი, რა თქმა უნდა, იგი გამაგრებულია თავისი ადმინისტრაციული რესურსით, გამაგრებულია დეზინფორმაციით, გამაგრებულია იმ ძალიან ბევრი ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, იმპაქტებით, ანუ ზემოქმედებით ადამიანებზე, მაგრამ მე ოპტიმისტურად ვუყურებ, თუ ჩვენ ოპოზიცია მთლიანად მოვახერხეთ ის, რომ ადამიანებს რაღაცნაირად წმენა გაუჩინეთ, რომ თუ გამოვლენ და მართლა ხმას მიცემენ თავის კონკრეტულ პარტიას, იმიტომ რომ პროპორციული არჩევნების რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, თავარი ნიშანიც ეს არის, ხო? ეხლა რაც შეეხება ცენტრებს, ვინცად გადალაგდება, ეს საშიშროება პატარა პარტიებთან მიმართებაში, ბარიერის გადალახულთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, არსებობს ჩემთვის და ყველა ადამიანისთვის და ესეა ეხლა პოლიტიკური ძალაც, რომელიც ფიქრობს, რომ 5% უნდა გადალახოს, ეხლა ამისი რაღაცა, ვთქვათ, ტალღა უნდა ქონდეს, ხო? ანუ და ამას უნდა ამჩნევდეს ამორჩეველი და ასევე შინაარსი. მე ყოველთვის ფიქრობდი და ვფიქრობ, რომ შინაარსი ძალიან მნიშვნელოვანია, მაშინაც, როდესაც ნაციონალურ მოძრაობაში ვიყავი, სხვა შორის ეხლა ორიენტირებულია ნაციონალური მოძრაობა რაღაც კონკრეტულ შინაარსზე, როგორც ჩანს, რაღაც სოციალური პრობლემები გამოიტანეს უფრო წინ. და ეს შინაარსი, რა ვიცი, ეს მათი, ვთქვათ, რაღაცნაირად ნიშა დაიკავეს ამ შინაარსის და შეიძლება იყოს რაღაც კამპანია, რომელმაც რაღაც კონკრეტული ადამიანების ყურადღება მიიპყროს, ასევე იმ პარტიებს, ვინც რაღაცით განსხვავდებიან, ვთქვათ, ერთმანეთისგან კონკრეტულად რაღაცა კონკრეტული შეთავაზებები აქვს, მაგრამ მე არ მგონია, რომ რაღაც ესეთი ღია მჭახე შეთავაზებებმა შეიძლება უცებ ყურადღება მიიპყროს, ხო? ანუ იმიტომ რომ ბევრ პარტიას აქვს რაღაცა ზოგს პენსია, ზოგს დახმარება, ზოგს ასე პირიქით, აი შინაარსში უნდა დაარწმუნოს ადამიანმა, პოლიტიკურმა ლიდერებმა ჩვენი ამორჩეველი. ხა რა იქნება და როგორ იქნება? მე ვფიქრობ, რომ თუ იქნება საკმარისი მუშაობა და რწმენა ადამიანებში, სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნების დამარცხება შესაძლებელია და რაღაცა კოალიციური ერთობის გაკეთება, ხო? ანუ ეს მე ამას ესე კი ბატონო, ხატია, მაინც როგორ იქნება ეს ალბათ უკვე მომდენო თვეები ამას განაპირობებს. კი ბატონო, თქვენ თქვით ხარით ძალიან ოპტიმისტურად უყურებ. კი ბატონო, მაინც ცოტა გასაგები რომ იყოს, რამე წითელი ხაზი გააქვთ ამ გაერთიანებასთან ყოფნასთან დაკავშირებით? ანუ რატომ არ იყავით მაგალითად, ეს ვთქვათ, გუშინდელ პრეზენტაციაზე? არა, არავითარი წითელი ხაზები არავისთან არ არის. ერთადერთი მე როგორც გითხარით და შემიძლია კიდევ დავადასტურო, რომ არსებობს კომუნიკაცია, იყო კომუნიკაცია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კომუნიკაცია გაგრძელდება და ბოლო ჩვენი კომუნიკაცია იყო 2 დღის წინ. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ და არაფერი რაღაცა განსაკუთრებული კონსპირაციის თეორიები არ ყოფილა. კი ბატონო, მადლობა, ხატია დეკანოიძე იყო ჩვენი სტუმარი.